დილამ შვიდობის შესრულდა 11 საათი და გაცემთ დღის ნიუსრუმი ბრუნდება პირდაპირ ეთერში. მე ვარ ლელა ბაღდავაძე. ყულევის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა საანქციების ქვეშ მოექცა ევროკავშირმა ეკონომიკურად ძალიან მნიშვნელოვანი ქართული საწარმო რუსეთის მიმართ დაწესებული სანქციების 21 პაკეტში შეიყვანა. რას ნიშნავს ყულევის ქარხნის დასანქცირება და რა ეფექტი ექნება ბრიუსელში მიღებულ გაწყვეტილებას საქართველოს ეკონომიკაზე? დაგველოდეთ დღეს ამით ვიწყებთ, თუმცა ვიდრე ჩვენი სტუმრები შემოგვერთებიან, გადავხედოთ ბოლოს სიახლეს. რუსეთის წინააღმდეგ ევროკავშირის სანქციების 21 პაკეტში ყულევის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა მოხვდა. ამის შესახებ განცხადებას ევროკავშირის საბჭო ავრცელებს. ყულევის ქარხნის წინააღმდეგ სანქციები რუსეთის მიმართ სანქციების 21 პაკეტის ნაწილია. ევროკავშირის საბჭოს თანახმად ქართული ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის წინააღმდეგ ევროკავშირს სატრანზაქციო აკრძალვა შემოაქვს, რომელიც 6 თვეში შევა ძალაში. მოუწოდებს საქართველოს მთავრობას გაათავისუფლოს ვახოსანაია და ავტობის სხვა პოლიტბატიმარი. ამის შესახებ განცხადებას ამერიკელი სენატორი ჯინ შაჰენი ავრცელებს. სენატორის თქმით, განსხვავებული აზრის მიმართ სისხლი საქართველოს მთავრობის დემოკრატიული დაცემის კიდევ ერთი ნიშანია. პერაზე მომხდარის როლის საქმეზე დაკავებულ ნიკოლოზ კაპანაძის ბრალს დღეს კლინიკაში წარუდგენენ. ბრალდებული ამ დრომდე ალადაშვილის კლინიკაში ბადრაგის მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. ნიკოლოზ კაპანაძემ დანაშაულის ჩადენის შემდეგ მიმალვას სცადა. დაკავებისას სამართალდამცველებს შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწია და ხელის თითების დაზიანება მიიღო. შემთხვევა 22 ივლისს ღამით მოხდა, როდესაც 4 ადამიანი, მათ შორის 2 არასრულწლოვანი დაიჭრა. ერთი მათგანი კი კლინიკაში გარდაიცვალა. მაშასე კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის დღის ნიუსრუმი და წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს. საპარლამენტო ფრაქცია გახარია საქართველოსთვის თავმჯდომარე შალვა კერესელიძე იმყოფება ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონ შალვა და მადლობა. ბატონ შალვა, მიმდინარე ის მთავარი თემების შეფასებას უთმოთ დღევანდელი დღე პირველ რიგში კი ამოდით გაწყვეტილებაზე ვისაუბროთ, რომელიც მიიღო ევროკავშირის საბჭომ. სამწუხაროდ ქართული ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა საუბარია ყულებზე მოხვდა ევროკავშირის მიერ რუსეთისთვის დაწესებული სანქციების ახალ პაკეტში. სანქციები 6 თვეში დაიწყებს მოქმედებას. აი რა უნდა ითქვას? კარგა ხანი ითრია ფეხი ევროკავშირის საბჭომ, თუმცა საბოლოოდ მაინც აღმოჩნდა, რომ მიიღო ეს გაწყვეტილება. ამ ფონზე კი ოპოზიციონერი პოლიტიკოსებისგან ვისმენთ, რომ ყულევის სანქცირება უმოქმედობის პასუხია, რაზეც პასუხისმგებელია საქართველოს ხელისუფლება. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლებოდა თუ არა თავიდან აგვეშორებინა ეს გაწყვეტილება და რა უნდა გაეკეთებინა ამისთვის საქართველოს? გამარჯობათ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენს ტელემოყურებლებს. გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ ძალიან კარგი ხანი ველოდა ამ პროცესს ევროკავშირი და უფრო მეტად გეტყვით არაერთი გაფრთხილებისა, სიტყვიერი გაფრთხილებისა, მოწოდებისა, ამ მხარეებს არ გაითვალისწინა და რეალურად აქ საუბარია ნავთობგადამამუშავებელი ქარხანაზე, რომელიც ნავთობგადამამუშავებელი ქარხანაზე მოხდა სანქციებულთა ნუსხაში. ეს ძალიან სამწუხარო პროცესია ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ სამწუხაროა იმიტომ, რომ სწორედ კორუფციული ფულის გამო ასეთ რეპუტაციას იღებს ქვეყანა. ხელისუფლების კორუფციული ფულის გამო ასეთ შეურაცხყოფილ რეპუტაციას იღებს სახელმწიფო. და იმ კურსის გამო, რა კურსით რეალურად ამ ფულში რუსულ ფულს გულისხმობთ ამ შემთხვევაში? კორუფციული ფულს გულისხმობ, რუსულ ფულს, რომელიც ფულსაც საქართველოს მაღალჩინოსნები და ჩინოვნიკები რეალურად საზოგადოებაზე იღებენ. და ამის სამაცლოდ რუსეთს აწვდიან შესაბამისად ნავთობს. იცით თქვენ, რომ ეს პროცესი რუსეთში რასაც ქვია ნავთობაზების დაკვირვა, ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების დაკვირვა, ნავთობის დეფიციტის შემცირება, ნავთობის დეფიციტის შექმნა უფრო სწორად მთლიანად სახელმწიფოზე აისახა და დედაქალაქშიც კი გაჩნდა პრობლემა საწავის მიწოდების. ამის სწორება აღებული არის ნავთობზე და ნავთობის მიწოდებაზე. ამიტომ სხვადასხვა გზებით და სხვადასხვა ფორმებით და მეთოდებით რუსეთმა გადაწყვიტა, რომ ეს ნავთობის დეფიციტი შეექმნა. ეს არის ბელორუსიის გავლით, საქართველოს გავლით და ასე შემდეგ. და თუ სწორედ მახსოვს, დაახლოებით 12-20 კომპანია მოხდა ზუსტად ამ ნუსხაში, სანქციებულთა ნუსხაში, რომლებსაც აეკრძალა რეალურად ტრანზაქციის უფლება, ანუ რუსეთში ნავთობის მიწოდების უფლება და ამ ნუსხაში მოყვა ზუსტად საქართველოს. ეს არის ზუსტად კიდევ ერთი კლასიკური მაგალითი იმისა, თუ
კორუფციული ფულის გამო როგორც ის საქართველოს ხელისუფლება ქვეყნის სტრატეგიული ინტერესებს და ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეები ევროკავშირის გულისხმობდნენ, ხო, ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ვფიქრობთ იმაზე, რომ რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შევიდეთ დიდ ევროპულ ოჯახში, ხო, ისე შეცვალეს პოლიტიკური ვითარება საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების გამო და იმის გამო, რომ კორუფციული ფული იშოვონ, რომ აი ესეთ გადაწყვეტილებაზე ხო, ახლა გითხარით რა გველოდება წინ აი ამ სანქციების კვალდაკვალ. ახლა პულების ნავთობ გადამამუშავებელი ქარხანა მნიშვნელოვანი ეკონომიკური ობიექტია, სწორედ ამის გათვალისწინებით კი უკვე წამოვიდა განცხადებები იმის თაობაზე, რომ სანქციები მნიშვნელოვნად აისახება საქართველოს ეკონომიკაზე. აი გითხარით, რისთვის უნდა ვიყოთ მზად? სხვათა შორის ამას ემატება ისიც, რომ ფაქტობრივად რუსეთის ეკონომიკაზეა მიბმული ჩვენი ქვეყანა, რუსეთში კი ახლა აი თქვენც აღნიშნეთ, ხო? ძალიან ძიმე სურათი და ვითარება და ნუ რაც ახლა ხდება, ყველა ვხედავთ ყოველდღიურად ვრცელდება შესაბამისი ვიდეო კადრები მედიასა და სოციალურ ქსელებში. ნავთობ იმპორტიორმა ქვეყანამ, ექსპორტიორმა უბრალოდ ქვეყანამ დაიწყო საუბარი ნავთობის იმპორტზე. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით საქართველოს მისი მცირე ეკონომიკით რა მდგომარეობაში შეიძლება აღმოჩნდეს? რა თქმა უნდა, ეს სახარბიელო მდგომარეობა არ არის. საქართველოს ეკონომიკაზე უარყოფით ზეგავლენას მოახდენს ეს ყველაფერი, მაგრამ კიდევ უფრო მეტ ზეგავლენას უარყოფით ზეგავლენას მოახდენს რეპუტაციული მდგომარეობაზე, იმიტომ რომ როდესაც საქართველოს სახელმწიფო აი ესეთ პროცესებში ხარ ჩართული, მაშინ როდესაც უკრაინის დასაცავად მთელი ევროპა, ამერიკის შეერთებული შტატები ყველა მხარს უჭერს და ამ დროს შენ რუსეთის ფედერაციას, რომელიც არის შენი ქვეყნის და სახელმწიფოს ოკუპანტი ქვეყანა, რომელმაც წაგართვა მთელი ტერიტორიების და ოკუპაცია მოახდინა შენი ტერიტორიების 20%-ს და მიუხედავად ამ ყველაფრისა, შენ კორუფციული ფულის გამო შენი ქვეყნის საერთაშორისო რეპუტაციაზეც მიდიხარ, ეს არის ზუსტად სახელმწიფო და ქვეყნის ინტერესების ღალატი, როდესაც ღალატზეა საუბარი. და მე არ შემიძლია არ გავიხსენოთ გუშინდელი შეხვედრა ერგლეთში. გუშინდელი შეხვედრა ერგლეთში, სადაც პირდაპირ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენელმა განაცხადა ღიად და თქვა, რომ სჯერა მას ქართული მხარის გონიერების და რაც შეიძლება დროულად სოფელ ჩორჩანადან გაიტანენ იმ საგუშაგოს, რომელიც გიორგი გახარიამ თავის დროზე დადგა იმისთვის, რომ დაეცვა ქვეყნის ოკუპაცია. თავარი მაინც ის არის, რა პასუხი ქონდა ქართული მხარის წარმომადგენელს? პასუხს რაც შეეხება, პასუხს რაც შეეხება, პასუხი არის ის, რომ ჯერ კიდევ ეს პროცესი, როდესაც დაიწყო მიმდინარე წლის 9 მაისს, სადაც გააფორმეს ხელშეკრულება რუსეთის ფედერაციამ და საოკუპაციო რეჟიმმა და პირდაპირ მიეცა შესაძლებლობა, რომ რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებს დაეკავებინათ მაღალი თანამდებობები. ეხლა დაწყებული არის პროცესი, რომ მთლიანად ისტორიული საქართველოს სამაჩაბლოს ტერიტორიის მიერთების პროცესი მიდის რუსეთის ფედერაციაზე და პრაქტიკულად მიაქვს, რომ მთლიანად ეს მის ადმინისტრაციულ საზღვრებში შემოერთდეს. გუშინ ამ შეხვედრაზე ნახეთ თქვენ, რაც თქვა და განაცხადა საოკუპაციო რეჟიმმა და ელოდება, რომ რაც შეიძლება დროულად მიიღოს ქართული მხარემ ეს გადაწყვეტილება და ასეთ დროს და ასეთ მოცემულობაში საქართველოს ხელისუფლება და ქართული მხარე იმ სახელმწიფოს, რომელმაც სახელმწიფომაც წაგართვა რეალურად 20% ტერიტორიებისა აფხაზეთის სამაჩაბლო, ასე ვთქვათ, ამარაგებს და უზრუნველყოფს და მონაწილეობას ღებულობს, რომ ასეთი ნავთობის დეფიციტის პერიოდში მოამარაგოს და უზრუნველყოფს რუსეთის ფედერაცია აი ესეთი ნავთობი და ნავთობპროდუქტები. აი ეს არის სახელმწიფოს ღალატი და ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები და ეს არის ანტიეროვნული ქმედებები. აი ამ ფონზე როგორ შეიძლება წავიდეს ვაშინგტონთან და მეორე მხრივ უკვე ბრიუსელთან ურთიერთობები, ამაზეც ვინდა ვისაუბროთ და პირველ რიგში ურთიერთობების პერსპექტივა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, აი მით უფრო რომ წარმომადგენელთა პალატამ გუშინ ეროვნული თავდაცვის ავტორიზაციის აქტთან დაკავშირებული კანონპროექტი მიიღო, რომელიც საქართველოსაც ეხება და სწორედ ამაზე მინდა ახლა ვისაუბროთ, როგორც ვიგებთ ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში, ერთი მხრივ თავდაცვის მდივანმა და მეორე მხრივ სახელმწიფო მდივანმა უნდა მოამზადონ ანგარიშები. გითხარით, აქ რა მოლოდინები უნდა გქონდეს, რა შინაარსის
დასკვნებია, ასე ვთქვათ, საჭირო თავდაცვის მდივნის და სახელმწიფო მდივნის მხრიდან იმისთვის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოსთან პარტნიორობაში ინვესტიცია ისევ განაგრძოს და თქვას, რომ აი დიახ, საქართველოს მთავრობა კვლავ ერთგულია ამერიკასა და ევროპასთან სავაჭრო კავშირების გაფართოების თვალსაზრისით და მიმართულებით. ამ დასკვნის გასაკეთებლად ამერიკის შეერთებულ შტატებს ქართული ოცნებისგან შემდეგი თვეების განმავლობაში რაიმე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა დასჭირდება თუ არა? ფაქტი რეალურად, რომელიც მიიღო წარმომადგენელთა პალატამ და განსახილველად გადაეგზავნება სენატს და შემდეგ უკვე პრეზიდენტს ხელმოსაწერად, იქ ცალსახად ჩანს, რომ თავდაცვის მიმართულებით ხარჯები ძალიან მნიშვნელოვნად იზრდება. და იმ ჩანაწერებში ამ ხარჯების მიზნობრიობა და დანიშნულებაში ნახსენებია ასევე საქართველოს. ნახსენებია იმ კუთხით, რომ გაგრძელდეს თუ არა, ანუ 6 თვის განმავლობაში უნდა წარადგინოს ანგარიში, საიდუმლო ანგარიში, სადაც იქ უნდა იყოს პირდაპირ განხილული მომავალი 5 წლიანი გეგმა საქართველოსთან მიმართებაში, უნდა ჩაანდეს ცალსახად აპირებს თუ არა ამერიკის შეერთებული შტატები სამხედრო დახმარებას გააგრძელოს საქართველოს მიმართ, გააგრძელოს ზოგადად სხვადასხვა დახმარებით და პარტნიორული ურთიერთობა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მკაფიოდ იქნა შესწავლილი ჩინეთის გავლენა საქართველოსზე. და მკაფიოდ იქნა შესწავლილი ჩინეთის და რუსული გავლენები, იქიდან შემოსული ფულის დანიშნულება, მიზნობრიობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება გამოირჩევა როგორც ევროკავშირის სახელმწიფოების, ასევე ამერიკის სახელმწიფოს ხელისუფლების კრიტიკით, ლანძღვაგინებით და ასე შემდეგ, რომელი ხელისუფლებაც არ უნდა იყოს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ის ყოველთვის მუდამ სცემდა და სცემს პატივს საქართველოს სახელმწიფოს და ხალხს და არა ხელისუფლებას. და ის დახმარებები და ის მხარდაჭერაც, რასაც ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატებისგან ვღებულობდით და ვღებულობთ, სწორედ ხალხის და სახელმწიფოს დამსახურება და აი სწორედ ეს გადაწყვეტილება, რაც იქნა მიღებული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ 6 თვის ვადაა იცით თქვენ მაქსიმალურად, ასე დაახლოებით, რომ 6 თვის ვადაში უნდა წარმოადგინონ ეს ანგარიში. კი ბატონო, აი იმის გათვალისწინებით, რასაც ისაუბრეთ, რა ტიპის, რა შინაარსის დასკვნას უნდა ველოდოთ თავდაცვის მდივნის მხრიდან და როგორ ფიქრობთ, აი როგორ შეაფასებს ვაშინგტონი ქართული ოცნების ხელისუფლების დღევანდელ ურთიერთობებს რუსეთთან, ჩინეთთან, ისე როგორც რუსეთის და ჩინეთის გავლენებზე დასაწყისად ჩვენს ქვეყანაში. ვფიქრობ, ძალიან მკაცრად შეაფასებს და ეს იქნება ძალიან მკაცრი დასკვნა, თუმცა დაველოდოთ, მოგაუსწრებთ მოვლენებს და მე ისევ დაუბრუნდები ზუსტად გუშინდელ შეხვედრას და გუშინდელ გამოთქმულ მოსაზრებას, პრინციპულ მოსაზრებას ოკუპანტის მხრიდან, რომ საქართველოს დროულად დათმოს ის მისი საკუთარი ტერიტორია, რასაც ჩორჩანა ქვია და მოითხოვა ჩორჩანას საგუშაგოს ასე ვთქვათ გატანა. აი ეს არის ზუსტად ეს ამდენს რომ ბედავენ დღეს ისინი და ამდენს თავისუფლებას რომ აძლევენ და რუსეთის ფედერაციას პირდაპირ მიაქვს ისტორიული სამაჩაბლოს ასე ვთქვათ ტერიტორია, ეს არის ზუსტად გამოძახილი იმისა, რომ საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატების მიმართ და ევროკავშირის მიმართ პოლიტიკა შეცვალა და ისინი აღარ მიაჩნია მათ საკუთარ სტრატეგიულ პარტნიორებად. თორე ისინი როდესაც მათი ხარდაჭერა გვერდში დგომა იყო ასე ვთქვათ კაფიო და ცალსახა, ხო, აი ესეთ რაღაცას ისინი ვერ ბედავდნენ. აი ეს არის რეალური შედეგი და დაველოდოთ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან დარწმუნებული ვარ და მგონია, რომ ეს დასკვნა იქნება ძალიან მკაცრი და ხელისუფლება იძულებული გახდება, რომ შეცვალოს პოზიციები, ნარატივი და ის მიდგომები, რაც რეალურად მას გააჩნია და ის კაფიო და პირდაპირ გამოძახილი და მხარდაჭერილი და ის ნაბიჯები, რაც რუსეთის ფედერაციის მიმართ მათ გადადგეს საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების ხარჯზე და კიდევ ერთხელ ვიტყვი, გამდიდრების და კორუფციული ფულის ხარჯზე. ხო, აი მოუწევს თუ არა პოლიტიკის შეცვლა ქართულ ოცნებას უკვე შიდა პოლიტიკური, ესე ვთქვათ, პროცესების თვალსაზრისითაც, პროცესებთან მიმართებაშიცაც და რადგან ვაშინგტონთან ურთიერთობებზე ვსაუბრობთ, კიდევ ერთი საკითხის, მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი საკითხის კონტექსტში მინდა კითხვის დასმა, რასაც ქვია ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმე და აი პირდაპირ კითხვას დაგისვავთ. რამდენად შეიძლება სწორედ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ასე ვთქვათ, პოლიტიკური ვაჭრობით აიხსნას, მაგალითად აი ამ საქმის, ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმის განხილვის შეჩერება. აი თქვენ იცით, რომ ბრალდებულები მაქსიმუმ აგვისტოს ბოლომდე ელოდებოდნენ განაჩენს თან პატიმრობის განაჩენს გამომდინარე იქიდან რომ ივნისში პროცესები კიდევ უფრო ინტენსიურად და უფრო დიდი დოზით ინიშნებოდა სასამართლოში, თუმცა იმ მოსამართლემ უცებ შემოდგომამდე პროცესების დაპაუზების გაწყვეტილება მიიღო. აი მაგალითად ლელოს თვალში ხვდება ის გარემოება, რომ ქართულმა ოცნებამ პაუზა აიღო მას შემდეგ, რაც ირაკლი ყობახიძესთან დონალდ ტრამპის წერილი გამოიგზავნა. აი ეს ორი ამბავი თქვენი აზრით უბრალოდ დამთხვევა შეიძლება იყოს დროში თუ ამ საქმის განხილვის შემოდგომამდე გადადება შესაძლოა ის სწორედ ამერიკის შეერთებულ შტატებთან მოლაპარაკებებს უკავშირდებოდეს, ანუ ვაჭრობა ვაშინგტონთან მიმდინარეობს, როცა საქმე ეხება შიდა პოლიტიკურ პროცესებსაც თუ არა თქვენი აზრით. ოცნებას ძალიან ბევრი ამის შეცვლა მოუწევს, დაწყვეტილი ვარ და არა მარტო შეცვლა, არამედ დათმობა და უფრო მეცაც გეტყვით. საკუთარი ძალაუფლების და ხელისუფლების დათმობაც კი მოუწევს. მოვა ეგ დროც ძალიან მალე, რა თქმა უნდა, არჩევნებით, რა თქმა უნდა, დემოკრატიული ფორმით 2028-ში აუცილებლად მოუწევს ხელისუფლებიდან წასვლა და ძალაუფლების დათმობა. რაც შეეხება მანამდე, ხო, აი ეს ასე ვთქვათ, кейსები, რომელიც თქვენ მოიყვანეთ, მაგის გარდა სხვა кейსებიც არსებობს, ის მშვიდობიანი პოლიტპატიმრები, რომლებიც უკანონოდ ყავთ დაკავებული, ის ახალგაზრდები და ასე შემდეგ, რომელიც ბიძინა ივანიშვილი და ეს ხელისუფლება თვლის, რომ ეს არის მათი მნიშვნელოვნად სავაჭრო, ასე ვთქვათ, კარტი და კოზი. მაგრამ ვნახოთ რა იქნება, მაგრამ ფაქტი არის ერთი. პოლიტპატიმრების განთავისუფლებაც მოუწევს ამ ხელისუფლებას და კიდევ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა იმისთვის, რომ როგორმე 2028 წლამდე საკუთარი ხელისუფლება შეინარჩუნოს და თავი გაიტანოს. აქ პასუხისმგებლობები პირდაპირ გეტყვით, რომ საქართველოს სახელმწიფოს კი არ დაეკისრება და ქართულ ხალხს კი არ დაეკისრება, ინდივიდუალური იქნება. პასუხისმგებლობები იქნება ინდივიდუალურად ბიძინა ივანიშვილზე, ინდივიდუალურად მთავრობის წევრებზე, ინდივიდუალურად საქართველოს პარლამენტის დეპუტატებზე და ინდივიდუალურად სასამართლოს წარმომადგენლებზე. აი ეს არის რეალური შედეგი. ამიტომ დაველოდოთ. კეთილი, რაც შეეხება ამ კვირის სხვა მნიშვნელოვან საკითხებს, კვლავ მწვავე შეფასებების საგანია. ერთი მხრივ ჟურნალისტ ვახო სანაიას ადმინისტრაციული წესით დაპატიმრება Facebook სტატუსის გამო, მეორე მხრივ კი იუმორის სონისე ოქრიაშვილზე ძალადობა მისი კონკრეტული პოზიციის გამო და ახლა უკვე ამ შემთხვევებზეც გაგვიზიარეთ თქვენი პოზიცია, რას აჩვენებს ერთიც და მეორე ფაქტიც და აქვე ონისე ოქრიაშვილზე ძალადობის ფაქტთან მიმართებაში კიდევ ერთ კითხვას დაგისვავთ და ერთდროულად მიპასუხეთ. აი რატომ აღარ შეგვიძლია ალბათ ბევრ მოქალაქეს უჩდება იგივე კითხვა, განსხვავებული აზრის მოსმენა და მიღება ისე რომ ერთმანეთს ფიზიკურად არ დაუპირისპირდეთ და ერთმანეთი არ ვცემოთ. რა მიგვიყვანა აქამდე? ამ მდგომარეობას ქვია მხოლოდ პოლარიზაციის გაზრდა თუ ეს არის კიდევ უფრო ღრმა პრობლემა ვიდრე გაზრდილი პოლარიზაცია? ძალიან გადაცემის დაწყებამდე საუბრობთ თქვენ და მაშინაც აღვნიშნე, რომ ეს ყველაფერი კი აღარ მიქვის და ძველი ჩემი სტუდენტობის დროს მაგონებს თქო აღვნიშნე 90-იანი წლების პერიოდს, აი ეს რაც დღეს ხდება და თან იმდენად თითქოს მიეჩვია თვალიც, ყურიც, რომ საზოგადოებაში ეს დიდ რეაქციასაც უკვე ისიც აღარ იწევს, თუ არ ჩავთვლით სოციალურ ქსელებს. ეს არის ჩვეულებრივად ამ რეჟიმის დამახასიათებელი შედეგი და თვისება. მაშინ, როდესაც დაიწყო ძალადობა ქუჩებში და მშვიდობიან პროტესტანტებს და მომიტინგეებს გაუსწორდნენ და სცემდნენ, ვის სცემდა კაცმა არ იცის, იმიტომ რომ სპეცნაზელების გარდა დაქირავებული ხალხი იყო ნიღბიანი ადამიანები, რომლებიც სისტემის წარმომადგენლებიც კი არ იყვნენ. გაგრძელდა ძალადობა შემდეგ საპოლიციო უწყებაში
გაგრძელდა ძალადობა საზოგადოებაში. ბოლოს მოხდა ძალადობა საქართველოს პარლამენტში. თქვენ თვითონ ნახეთ ხო, ჩვენი გუნდის წევრს მთელი ოცნების დეპუტატები როგორ ერთდროულად დაესხნენ თავს და ამიტომ ეს კრიმინალში ჩართული და მონაწილე ადამიანები რო უყურებენ ამას და ხედავენ რომ ქუჩაში ძალადობა შესაძლებელია, პოლიციაში ძალადობა მოსულა, საქართველოს პარლამენტში ძალადობა მოსულა, ამიტომ ფიქრობს რომ ჩემი მხრიდან რატომ არ მოსულა ესეთი ქმედებების და ესეთი ნაბიჯების გადადგმა. ამიტომ გაიზარდა ქურდობაც, გაიზარდა კრიმინალის მკვლელობაც, დაჭრაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ არის მნიშვნელოვანი წეღანაც აუჩნია, რომ რაც შეიძლება სწრაფად, დროულად მოხდეს ამ ხელისუფლების შეცვლა და ამ ხელისუფლების ჩანაცვლება და დარწმუნებულად მე აუცილებლად მოხდება. ოღონდ რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად უნდა მოხდეს დემოკრატიული ფორმებით და მიდგომების არჩევნების გზით. არჩევნების გზით მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო გარემო დღეს ყოველ შემთხვევაში ასე თვლიან არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, იგივე ოპოზიციური პარტიები არ არის სამართლიანი. რა თქმა უნდა, ამაზე ამ კითხვაზეც გვიპასუხეთ და ბარემ ვისაუბროთ იმაზეც, უნდა გაიხსნას თუ არა ქართულ ოცნებასთან დიალოგი და უნდა დაიწყოს თუ არა საუბარი იმ წესებზე, რა წესებითაც ოპოზიციური სპექტრი ითხოვს მორიგი არჩევნების ჩატარებას. აი მაგალითად გაიცნობოდით ხო ვიქტორ ყიფიანის განცხადებას, რომელმაც დააფუძნა პარტია სახელწოდებით ჯერ საქართველოს ყველაზე რეალური, თანაბარი, სამართლიანი და კონკურენტული არჩევნების გარკვეული წესების თავმოყრა და მართულ პარტიასთან სწორედ ამ წესებზე საუბარი იქნებაო, ამბობს ყიფიანი. საჭიროა თუ არა საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მოთხოვნის დაყენება და ამ საკითხზე მათ შორის დიალოგის დაწყება კიდევ ერთხელ ქართულ ოცნებასთან. საარჩევნო კანონმდებლობა რო შესაძლებელია, ორი აზრი არ არსებობს და აქ არავინ არ დაობს, მაგრამ ბატონ ვიქტორს ალბათ უკეთესი იქნებოდა, რომ მანდვე ესაუბრა როგორ აპირებს ოცნებასთან ამ წესებზე საუბარს და დიალოგს, როგორ მიაჩნია. თორე ის რომ საარჩევნო კანონმდებლობა თავიდან ბოლომდე ძირფესვიანად შესაძლებელია, ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ აქ არის თვითონ ამ შეცვლის ფორმაზეა საუბარი. როგორ მიაჩნია და როგორ ფიქრობს, რომ ქართული ოცნება ამ თემაზე დაელაპარაკება, დაუჯდება სასაუბროდ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ უბრალოდ ხელისუფლებას მე კიდე ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეხლა რა თქმა უნდა ამისი არც განწყობა აქვს ოცნებას, არც სურვილი აქვს, არც ხალისი აქვს და არც ფიქრობს და კიდევ უფრო მეძად გეტყვით 2008 კი არა, იქით მიაჩნია კიდევ უფრო მათი ასე ვთქვათ პოლიტიკური სასიცოცხლო ციკლის გაგრძელება 2032 და კიდე იქით 36. ისე ამის ალბათობა მაღალი ხომ არ არის, მაგრამ აქ ჩაგეკითხა. არა, არ არის. რატომ ხარ თამაში დარწმუნებული? მე მაგის ალბათობას პრაქტიკულად არ უშვებ, უბრალოდ მგონია მათი ფანტაზიები და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ 2028 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს საქართველოში ხელისუფლება აუცილებლად შეიცვლება. მე არ ვამბობ, რომ ოცნება გაქრება საერთოდ, მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ ხელისუფლებაში მართველი პარტია ქართული ოცნება აღარ იქნება და გვექნება სულ სხვა რეალობა. სხვა შემთხვევაში გარდაუვალია, იმიტომ რომ საზოგადოება ეხლა ჩვენ რასაც ვხედავთ, რასაც ვუყურებთ ყოველდღიურად ხო საზოგადოება ამას არც ერთ შემთხვევაში აღარ გაუტარებს და აღარ მოითმის და თავის სიტყვას გადამწყვეტ მნიშვნელობას, გადამწყვეტ პერიოდში ქართველი ამორჩეველი აუცილებლად გახდება. ბოლოს ქართული ოცნების დღევანდელ პოლიტიკაზე ევროპელი პოლიტიკოსების და პარტნიორების შეფასებები და გამოხმაურებები შეუფასოთ ამით დაგემშვიდობებით. აი მაგალითად ევროპარლამენტარი რასა ევგენევიჩენე კრემლის სტილის რეპრესიებს უწოდებს იმას, რაც დღეს საქართველოში ხდება და გეტყვით კიდევ რას ამბობს და წერს ის სოციალურ ქსელში. ამ ტემპით ბიძინა ივანიშვილი მალე მოსკოვში მყოფ თავის ბატონებსაც გადაასწრებს. საქართველოს სწრაფად ეშვება კრემლის სტილის რეპრესიებშიო. 2 დღის წინ დაწერა მან X-ზე შესაბამისი
შინაარსის პოსტი. აი, რამდენად საფუძვლიანია ასეთი შედარება, მოდით ამ კითხვასაც დაგისვავთ და რამდენად უნდა დავინახოთ მსგავსება კრემლის და საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკური ქმედებების ხელწერასა და აი, რაღაც ქვეყნის მართვის სტილს შორის, იმ დამოკიდებულებას შორის, რომელიც ერთი მხრივა პუტინს და მის ხელისუფლებას აქვს საზოგადოების იმ ნაწილთან, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს და მეორე მხრივ იმ დამოკიდებულებას შორის, რაც ქართულ ოცნებას აქვს მედიის, არასამთავრობო სექტორის პოლიტიკური ოპონენტების თუ აქტიური სამოქალაქო საზოგადოების მიმართ. მეგონი კრემლის სტილს უკვე დავამსგავსეთ. ეხლა უფრო ჩრდილოეთ კორეის სტილს უახლოვდებით რა. იმიტომ რომ ვახოსანაიას დაპატიმრება სხვა არაფერი არ არის თუ არა კრემლის სტილის მოქმედებებით და ქმედებებით სიარული. ის რაც ხდება და რაც ვიხილეთ ჩვენ რამოდენიმე დღის წინ დედაქალაქში ახალგაზრდების კვლევას გულისხმობ. ეს სხვა არაფერი არ არის, რაც კრემლის სტილზე დამსგავსება და რასაც ჩვენ ხედავთ და ის ახალგაზრდა პოლიტპატიმრები, რომლებიც რეალურად არაფრის გამო არიან დაკავებულები და სხედან ციხეში, ხო, ეს სხვა არაფერი არ არის თუ არა პუტინის პოლიტიკა. ჩვენ არაერთხელ მოუწოდეთ საქართველოს პარლამენტში ყაველაშვილი რო იყო მოსული წლიური ანგარიშზე პარლამენტის თავმჯდომარეს პაპუაშვილის წლიური ანგარიშის დროს ირაკლი კობახიძეს, რომელიც ახლა საგაზაფხულო სესიების დასრულების დროს იყო წლიური ანგარიშზე მოსული, რომ ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა მოწოდება იყო ჩვენი, რომ გაენთავისუფლებინა ეს ახალგაზრდა პოლიტპატიმრები ციხიდან. და არ დაეწყო მსჯელობა ტყუან მართალის გარჩევა და თუ აქვთ მათ ნამდვილად სურვილი რომ ქვეყანაში დაიწყოს დეპოლარიზაცია და დამშვიდება, ხო პირველი ნაბიჯი იქნება ეს და ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი აქტი საკუთარი ხალხში დეპოლარიზაციის დაწყებისა, მაგრამ არც ერთმა, არც მეორემ, არც მესამემ ამაზე პასუხი არ გაგვცა და არც მიიღო, ასე ვთქვათ, არც ჩათვალა. პრინციპში ამაზე პასუხი აქვს ქართულ ოცნებას, ყოველ შემთხვევაში დღეისთვის არსებული პასუხი არის ის, რომ ამ ადამიანებმა უნდა ითხოვონ შეწყალება, ჯერ აღიარონ დანაშაული და მერე ეს ეგრე არ გამოვა, ძალიან კარგად იციან, რომ ეს არ გამოვა. ძალიან კარგად იციან, რომ ეგ არ გამოვა და უფრო მეცაც გეტყვით თქვენ რა, თვითონ ქართული ოცნების წევრების ამორჩევლებშიც კი მათ მხარდამჭერ საზოგადოებაშიც კი ეს პრობლემა გულში ხინჯად აქვს ყველას ჩარჩენილი და თვითონვე უნდათ ამორჩეველს გულისხმობ და მათ მხარდაჭერებს რომ ამათმა ხელისუფლებამ გადაწყვეტილება მიიღოს, მაგრამ არ ღებულობენ, აი პრინციპულად არ ღებულობენ, იმიტომ რომ ითხოვენ მათგან რომ ბოდიში მოიხადონ და მოინანიონ და ასე ვთქვათ აღსარება ჩააბარონ და ეგრე არ გამოვა. მათ არაფერი არ აქვს მოსანანიებელი. ამიტომ უთხარით სწორად რომ დაანებეთ ამას თავი ტყუან მართალის გარჩევას და თუ გინდა ქვეყანაში დაიწყოს დეპოლარიზაცია და სიტუაციის დამშვიდება საზოგადოებაში და კიდევ უფრო არ დაიძაბოს, რაც რეალურად აგერ ყოველდღიურად ხედავთ ჩვენ რომ უარესდება ქვეყანაში პოლიტიკური სიტუაციას, კრიმინალური სიტუაციას, გაყოფილია საზოგადოება მათიანებად, ჩვენიანებად, როგორ შეიძლება ეს დავარქვათ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ეს უნდა გადადგა, მაგრამ არ აკეთებს. ეს არის სწორედ რუსეთის პოლიტიკა და ეს არის სწორედ პუტინის ასე ვთქვათ გზავნილები და წეგან როგორ ახსენეთ ხელწერა ხელწერა კრემლის ხელწერა კი ბატონო. მადლობა ბატონ შალვა სტუმრობისთვის, თქვენი პოზიციების გაზიარებისთვის. დღეს დაგემშვიდობებით შალვა კერესელიძე, საბანკო ფრაქცია გახარია საქართველოსთვის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. ახლა რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი სტუმარი გვერდება, ასე რომ დაგვაყოფით. მაშასე რეკლამა დასრულებულია, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენს კიდევ ერთ სტუმარს, სოციალური დემოკრატიის წევრი კოტა ჭანტურიანი ყოფილა ჩვენთან ერთად. გამარჯობა კოტა და მადლობა რომ შემოგვედით. კოტა, გავყვეთ აქტუალურ საკითხებს. ქართულმა ოცნებამ მისთვის ყველაზე მტკივნეულ წერტილებში ფული და რუსული კავშირები ორი უმწარესი დარტყმა მიიღო, ასეთია ცალკეული
ქართველი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის გამოხმაურება ერთი მხრივ ბრიუსელში, მეორე მხრივ კი ვაშინგტონში გუშინ მიღებულ გაწყვეტილებებზე და მოდით პირველ რიგში სწორედ ამ ამბებზე ვისაუბროთ. პირველ შემთხვევაში რუსეთის წინააღმდეგ ევროკავშირის სანქციების 21 პაკეტში მოხვდა კულევის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, მეორე შემთხვევაში კი ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ მიიღო ეროვნული თავდაცვის ავტორიზაციის აქტის კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც ამერიკის თავდაცვის მინისტრმა საქართველოში რუსული და ჩინური სადაზვერვო ქსელების საქმიანობა უნდა შეაფასოს, სახელმწიფო მდივანმა კი იმის შესახებ წარუდგინოს კონგრესის ანგარიში, უნდა დარჩეს თუ არა საქართველოს რეგიონში ამერიკის დაფინანსების ერთ-ერთ მთავარ მიმღებად. ამ კონტექსტში კი სახელმწიფო მდივანმა უნდა შეაფასოს საქართველოში არსებული შიდა პოლიტიკური გარემოც. აი გითხარით, რამდენად ძიმე დღე იყო გუშინ ქართული ოცნებისთვის და რამდენად ეთანხმებით პოლიტიკოსებს, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ერთ დღეში საქართველოს მმართველმა პარტიამ ყველაზე მტკივნეულ წერტილებში ორი უმწვავესი დარტყმა მიიღო. ხო, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად ეს საკითხები არ არის ჩემი მაინც კომპეტენციის სფერო, ამიტომ ძალიან დეტალურად ნამდვილად ვერ ვისაუბრებ, თუმცა მძიმე დღეები, თქვათ, აი განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე დღე ჩვენთვისაც იყო იმ მდგომარეობიდან და იმ უამრავი ინციდენტიდან გამომდინარე და შემთხვევიდან, რაც თბილისში თუ სხვა ქალაქებში მოხდა, ამ მხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზოგადად საერთაშორისო მიმართულებით, საგარეო მიმართულებით ქართულ ოცნებას ნამდვილად ძალიან მძიმე აქვს საქმე, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, სადაც რა ვიცი, უამრავი ანგარიში იწერება ყველა ნეგატიურ კონტექსტში, სტრატეგიული ურთიერთობები ფაქტობრივად გაწყვეტილი არის და შეჩერებული არის და მე ვერ წარმომიდგენია, რომ ამ პოლიტიკით, სადაც უამრავი პოლიტპატიმარი ყავს, სადაც ეს რეპრესიული კანონებზე მიიღება, როდესაც თქვა თვითონ ამერიკის მაღალჩინოსნებს ხან deep state-ად, ხან რაღაც აგენტურად, ხან ტრულ სახელმწიფოდ მოიხსენებენ, რაიმე შეიცვალოს. ანუ ქართულმა ოცნებამ მაშინ რაღაც რადიკალურად უნდა შეცვალოს იმისთვის, რომ ეს ურთიერთობები ოდნავ უკეთესობისკენ წავიდეს მათთვის. რაც შეეხება მეორე საკითხს, აქაც ხო, ანუ უკვე ჩვენთვის რაღაცა ნორმალიზებული გახდა, რომ საქართველოს ამ ტიპის ანგარიშებში ხდება, რაც ჩვენთვის პრინციპში ბუნებრივი არის, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელიც იქნებოდა, არა? და ამას ბევრად ადრე ვხედავდით, ხო, ვიდრე ვთქვათ, თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციები იქნებოდნენ. მაგრამ სამწუხაროა, რომ აი ამ დონეზე დავედით და ამ დონეზე დავეცით და ზუსტად ამიტომაც გვინდა ჩვენ ქართული ოცნების ცვლილება, იმიტომ რომ პერსპექტივას მათ შორის საგარეო კუთხით ვერ ვხედავთ. ხო, ეს საქართველოს შიდა პოლიტიკური გარემოს შეფასებაც მოუწევს სახელმწიფო მდივანს. აი საინტერესოა და თქვენი აზრით, როგორ ვფიქრობთ, რას დაინახავს მარკო რუბიო და მისი ასე ვთქვათ ადმინისტრაცია, ტრამპის ადმინისტრაცია, აღმასრულებელი ხელისუფლება, როცა აი დაიწყებს მოკვლევას და შეფასებას საქართველოში განვითარებული ბოლო თვეების პოლიტიკური პერიპეტიების და ამავე კონტექსტში ვისარგებლებ შემთხვევით და ამ კვირის აქტუალურ რამდენიმე საკითხსაც შევეხები, მათ შორის წავე შეფასებები ახლავს, აი მაგალითად სოციალურ ქსელში პოსტის გამო ჟურნალის ვახო სანაიას ადმინისტრაციულ პატიმრობაში გაშვებას და აქვე იქნებ ეს ამბავიც შეგვიფასოთ. აი როგორც იცით, მან შეურაცხყოფელი ეპითეტით მოიხსენია პარლამენტის თავმჯდომარე და პარლამენტის კიდევ ერთი დეპუტატი, რის გამოც შინაგან საქმეთა სამინისტროში შექმნილმა სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველომ სანაიას წინააღმდეგ სამართლებრივი რეაგირება მოითხოვა და ამ საკითხზე სასამართლოს მიმართა. აი სანაიას საქმე ეხება მხოლოდ ვახოს და ერთ კონკრეტულ ადამიანს თუ ასე ვთქვათ, მისი кейსი ფართო ჭრილში უნდა დავინახოთ, ან უნდა განვაზოგადოთ და თუ კი ასეა, მაშინ გითხარით, რა პრობლემებს აჩვენებს მის მიმართ დამდგარი 14-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა. ხო, აი პირველი ნაწილით დავიწყებ, ხო, რას დაინახავს ესე იგი ამერიკის წარმომადგენლობა, დაინახავს მათ შორის ამ შემთხვევასაც და ზოგადად პოლიტიკურ დევნას ყველას წინააღმდეგ, ვისაც ქართული ოცნება არ მოსწონს, ვინც ქართული ოცნების წინააღმდეგ იბრძვის, ვისაც განსხვავებული პოზიცია აქვს, ვინც ძალადობის წინააღმდეგ იბრძვის, ხო? ის კი არა, აგერ პოლიტპატიმრების ოჯახის წევრების მიმართ იმხელა პროპაგანდა არის აგორებული, რომ აბსოლუტურად წარმოუდგენელი არის. ეს კონკრეტული შემთხვევაც არის, რა ვიცი, პრეცედენტული.
ნამდვილად, რომ ესე იგი ადამიანს, თქვათ, მისი Facebook პოსტის გამო 14 დღით იჭერენ ციხეში და ეს არის ხელისუფლება, რომელიც ლაპარაკობს, რომ აი ესე იგი პირველები იყვნენ, ვინც ებრძოდნენ აი ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკას, ციხის კადრებით მოვიდნენ და ასე შემდეგ, ხო? და მათ შორის თქვათ, ეხლა წინა ხელისუფლება მე იმიტომაც არ მიყვარს ძალიან, რომ გადაახსოვეს ციხეები მართლა და ადამიანებს, რა ვიცი, როგორც იტყვიან, ჭყალებში აი უპრაგონოდ იჭერდნენ, ხო? და მივიღეთ, რა ვიცი, ანალოგიური სურათი, როდესაც ადამიანებს ყოველგვარი მიზეზის გარეშე მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ქართული ოცნების წინააღმდეგი არიან, აპატიმრებენ და ნუ ეს მხოლოდ ვახოსანაიას წინააღმდეგ არ არის, ეს არის, თქვათ, ასევე ნიშანი სხვებისთვის, რომ თქვათ, რა ვიცი, აზრი არ გამოხატოთ, ანუ აქ რაში არის საქმე, რომ აი მაგალითად ვახოსანაიას ეს ქმედება რო არ ჩაედინა, რასაც მოისურვებდნენ და როგორც მოისურვებდნენ, იმად გაასაღებდნენ. მუშაობს ეს მიდგომა, ან იმუშავებს მომავალში, როგორ ფიქრობთ? აი თვითონ ვახოსანაია ამბობს, რომ არ არსებობს არანაირი გარემოება, სადაც ის საკუთარი სიტყვის თავისუფლებაზე ვარსიტყვის ვერ მოხდება ის, რომ გამაჩუმონ და ეს უნდა იცოდეს ივანიშვილმა, ასეთი იყო მისი განცხადება დაპატიმრებამდე რამდენიმე წუთით ადრე. აი მსგავსი მეთოდებით ქართული ოცნება განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებში ახერხებს აი ამ განსხვავებული აზრის ჩახშობას თუ პირიქით მათი გაბრაზების და წინააღმდეგობის ხარისხი უფრო მეტად იზრდება თქვენი დაკვირვებით. ხო, ეხლა ეხლა ვახოსანაიას კონკრეტულად არ ვიცი და რაღაცა ესე ინდივიდებზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მასობრივად რო ვილაპარაკოთ, ჯერჯერობით ქართული ოცნება არის ჯგუფი, რომელსაც ძალაუფლება ხელთ უპყრია, განუზომელი ძალაუფლება და ეს რეპრესიებიც, თქვათ, იზრდება, ხო? და საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ ხმამაღლა, თქვათ, აი ამ პროტესტს ესე ვერ გამოხატავს, უკმაყოფილება ყველგან არის, ამის უარყოფა წარმოუდგენელია, მაგრამ ის, რომ თქვათ, საზოგადოებას აი უპერსპექტივობას ხედავს ნიჰილიზმს, უნდობლობა არის პოლიტიკური ჯგუფებისადმი და თვითონ პოლიტიკისადმი, ესეც ცხადი არის, ხო? იმიტომ რომ ეს მეთოდებიც არის ძალადობრივი მეთოდები, მაგრამ სხვადასხვა, ხო? ამ შემთხვევაში ვთქვათ, Facebook პოსტის გამო დაიჭირეს, ონისე ოქრიაშვილის შემთხვევაში რაღაც, არ ვიცი, პროპაგანდის ქარხანამ ააგორა რაღაცა, აი, არ ვიცი, მართლა წარმოუდგენელი ტყუილები და დახვდნენ ამ ადამიანს, თქვათ, სახლთან ტიტუშკები და ასე შემდეგ, ხო, ანუ რაღაცა სხვადასხვა მეთოდებს, ვიღაცას ჯარიმა, ვიღაცას, რა ვიცი, ტელეფონზე ურეკავენ, ვიღაცას სამსახურიდან უშვებენ და ნუ ეს რეპრესიები ყველა მხრიდან არის და ეხლა ჩვენ რო ვთქვათ, რომ რაღაცა, არ ვიცი, ამას ეფექტი არ აქვს, ეს არ იქნება მართალი, ხო, ყველა ხედავთ, რომ ეხლა ამას ეფექტი აქვს ავტორიტარიზმი, იმიტომაც არის ავტორიტარიზმი. აი ონისეზე თავდასხმა ფიზიკური ძალადობა მის მიმართ, რადგან ახსენეთ, მაყურებლებს მინდა გავაცნო ქართული ოცნების დეპუტატის ირაკლი ზარქუას გამოხმაურება, რომელიც მას ჰქონდა მედიასთან გუშინ, იმდენი შეგნება თუ არ გაქვს, რომ არ იხუმრო არც ეკლესიაზე, არც პატრიარქზე, არც მწერლებზე, მაშინ ვეღარ დაგიცავს პოლიცია. ცუდია, რაც მოხდა, მაგრამ არავის გაუტარებს ქართული საზოგადოება ამ ხალხის შეურაცხყოფას. ასეთი იყო მოკლედ ირაკლი ზარქუას გამოხმაურება, რაც სამოქალაქო საზოგადოების ცალკეული წარმომადგენლის მხრიდან შეფასდა როგორც ძალადობის წახალისება. აი, რამდენად არის თქვენთვისაც ეს განცხადება ძალადობის წახალისება და მეორე მხრივ, მოდით ეს კითხვაც დავსვათ, აი, ხუმრობასაც აქვს თუ არა თავისი საზღვრები და ჩარჩო? ხო, ძალიან რთულია მართლა, ირაკლი ცხოვრებაში ვერ ვფიქრებდი, რომ ირაკლი ზარქუას განცხადების შეფასება მართლაც მომიწევდა იმდენად, არ ვიცი, ჩემთვის ეს არის დეგრადირებული ადამიანი აბსოლუტურად მისი, რა ვიცი, მორალით, ქცევებით, ყველაფრით, ხო? და ცხადი არის ძალადობის წახალისება, იმიტომ რომ რაღაცა ქართული საზოგადოება ამას ვის არ შეარჩენს, რას არ შეარჩენს, ნოდარ დუმბაძე ხუმრობა და თვითონ ღმერთზეც და რელიგიაზეც და ასე შემდეგ. იმდენი რაღაცა აქვს ნოდარ დუმბაძეს დაწერილი. ეხლა ჩვენ რო ვთქვათ ამოვიღოთ, ხო, და თან იუმორისტული და ძალიან კარგი იუმორი ჰქონდა მას. ქართული ოცნება მასაც გააშავებდა რეალურად, ხო? დღეს რო ის ცოცხალი ყოფილიყოს, ობიექტურად ესე არის. უბრალოდ მათ არ აქვს საკითხული, წარმოდგენა არ აქვს თვითონ ნოდარ დუმბაძეს შემოქმედებაზე, მათ შორის იმ ადამიანებს, ვინც თავს დაესხნენ და მათ შორის ირაკლი ზარქუას. რაც შეეხება ხუმრობას, ხო, ხუმრობა ჯერ ერთი რო თქვა, ტყუილი ითქვა, რომ თვითონ ონისე ოქრიაშვილმა შეურაცხო ნოდარ დუმბაძე, ეს ასე არ ყოფილა და მეორეც, ხო,
ხუმრობა არის ხუმრობა, იუმორი არის იუმორი. სად გადის ზღვარი, ხო, ჩვენთვის რა არის იუმორი, თქვენთვის რა არის, ვინ რაც ჩათვლის, თქვათ, თავისი რაღაცა. ასეთი ზღვარი ალბათ სადღაც გადის. არ ვიცი, ხო, ანუ ვისთვის სად გადის, ხო, მაშინ და ნუ ამ ყველა ჯერზე უნდა იმას ვქნათ, ხო, ვიმარჩიელოთ, რომ არ ვიცი, ვინ იგრძნო თავის შეურაცხყოფილად, ვისი რელიგიური გრძნობები იყო, რაღაცა, არ ვიცი, შელახული და ასე შემდეგ. ამიტომ ეს და თუ ესეთი ბერკეტები აქვს ხელისუფლებას, ხო, ამ შემთხვევაში მას შეუძლია, რომ თავისი პოლიტიკური ოპონენტების ან ნებისმიერი ადამიანის წინააღმდეგ როცა უნდა გამოიყენო. ის არის ხო შეურაცხყოფა, რასაც თქვათ პოსტივი, შალვარამიშვილი და მისი ეს ორი რაღაცა ადამიანი გვერდზე ვინც ესხდნენ, ისინი აწარმოებდნენ ხალხის წინ. აკაცუკს რო ეძახიან ადამიანებს, ეს არ არის თქვათ შეურაცხყოფა, მენტალურად აკაცუკი და უსამშობლოებს რო ეძახიან, ეს არ არის შეურაცხყოფა. ამიტომ აქაც არის ეს ორმაგი სტანდარტი, ხო? მთელი თავიანთი რიტორიკა, ენა არის ღვარძლის, სიძულვილის, ზიზღის, რასაც აღვივებენ და მეორე მხრივ გამოდიან და აქეთ აბრალებენ ადამიანებს. შეფასება უნდა ვახსენოთ, დაპირისპირების, პოლარიზაციის, ხარისხის გაზრდა, სიძულვილის ენის გაღრმავება, ნუ ყველაფერი ცუდი, ასე ვთქვათ, ის რაც ქვეყანაში ხდება, გარეთ ძალების პოლიტიკური გეგმის ნაწილად ფასდება ქართულ ოცნებაში, აი გუშინი თქვა, არ ვიცი, მოისმენდით ალბათ მართლ პარტიაში, რომ წლები რომ გავა პოლიტოლოგიაში ერთ-ერთ кейსად შევა თუ რას გაუძლო ჩვენმა ქვეყანამ გარეთ ძალების მხრიდან ზეწოლაზეა საუბარი, უნდა გაითავისოს ყველა, რომ დღეს სუვერენული პოლიტიკის დროა საკანონმდებლო უმრავლესობის ლიდერს ირაკლი კიცხალიას ეკუთვნის ეს განცხადება. აი, რამდენად შეგვიძლია ქართული ოცნების პოლიტიკა დავინახოთ ამ ჭრილში, ანუ დავინახოთ როგორც საქართველოს სუვერენიტეტის დაცვის და გადარჩენის პოლიტიკა. ანუ ხო წარმოუდგენელია ნამდვილად რა არის სუვერენიტეტი, მათ შორის რა არის უსაფრთხოება, ხო? აი ჩვენ ძალიან ხშირად დავდივართ რეგიონებში და არც უნდა რეგიონებში სიარული იმას რომ დაინახო თუ რამდენად გაღარიბებული არის თქვათ ამ ქვეყანაში საზოგადოება. მე განათლების სფეროს წარმოვადგენ და ჩვენი მოსწავლეების აკადემიური მოსწრება არის კატასტროფულად დაბალი, შრომითი პირობები მასწავლებლების არის კატასტროფულად დაბალი. აი ცოტა ხნის წინ გავრცელდა ექთნის განცხადება, ხო, სადაც ის ლაპარაკობდა ექთნების შრომით პირობებზე არის სრულიად სამარცხვინო. ის რომ ადამიანების ჯანმრთელობის პრობლემა რო ექნებათ, გარბიან, სად გარბიან, ხო, ისევ ევროპაში, დასავლეთში, იქნება ეს თქვათ ან თურქეთში, ან პარიზში, ან სხვაგან კიდევ, ხო? ამიტომ ეს არის რეალურად რომ ესე იგი, როდესაც აი იგივე მშვიდობაზე როცა ლაპარაკობენ, მშვიდობით არის ფართომცნება, ხო, და პოზიტიური მშვიდობა გულისხმობს იმას, როდესაც ადამიანებს აქვს ეკონომიკური, სოციალური კეთილდღეობა, როდესაც ისინი ჩამოკიდებული კი არ არიან აი რაღაცა სოციალურ შემწეობაზე, ხო, აი გურიაში ვიყავით ცოტა ხნის წინ და მაგალითად ჩოხატაურის მოსახლეობის 70% არის სოციალური დახმარების ბაზაში, ხო? ხო და აი რაზე არის აქ საუბარი? უბრალოდ ეს ჯგუფი ყველაფერს ვთქვათ აკავშირებს საკუთარ თავთან, საკუთარ კეთილდღეობასთან, ძალაუფლების შენარჩუნებასთან და თუ ვინმე არ არის ვთქვათ დღეს სუვერენული არის ქართული ოცნება, რომელიც ერთი ადამიანის აზრებზე და ერთი ადამიანის განწყობაზე არის დამოკიდებული. ბიძინა ივანიშვილს და ეხლა ირაკლი კიცხალია ბოდიში და არაფერს არ წარმოადგენს ამ ჯგუფში. დღეს რაღაცა პოზიცია აქვს და ხვალ თუ ეტყვიან, რა ვიცი, შეიცვლის აზრსაც და პოზიციასაც. ხო, შეგახსნათ აგენტურაზე როცა საუბრობენ ჭყალებში, ხო? საერთაშორისო ორგანიზაციების მაღალ თანამდებობებს იკავებდნენ ირაკლი კობახიძე, ჩალვა პაპუაშვილიც და სხვა მაღალი თანამდებობების პირები. ამიტომ და მადლობებს უხდიდა თეატრო ლუკიანი, საიას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას და ასე შემდეგ. უბრალოდ ეხლა დაჭირდათ აი ამ ძალაუფლებას, როდესაც გაირყნა უკვე ხელისუფლება, ხო, ანუ აი ძალაუფლება რყნის ნათქვამია და როდესაც გაირყნა აი ამ ძალაუფლებით და სიამტკბილობაში არიან. ეხლა დაჭირდა თქვათ ეს რიტორიკა და სამწუხაროა რომ ეს არ არის მათი მოგონილი. ამას ჩვენ ხედავთ მოიგონა. ეს ავტორიტარული სახელმწიფოები სამწუხარო ძალიან კარგად თანამშრომლობენ ერთმანეთთან, ხო? რა ვიცი, კვირაში სამჯერ ჩამოდიოდა აქ მაგალითად ვიქტორ ორბანი, ხო? ასევე ვთქვათ, რასაც თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ხედავთ, ხო, ტრამპის პოლიტიკით. წარმოუდგენელი პოლიტიკა არის აბსოლუტურად, ხო? მათ შორის შევიწროება, ვთქვათ, იქ ადამიანების სხვადასხვა ჯგუფების, არგენტინაში, ვთქვათ, ეს ულტრამემარჯვენე პოლიტიკის რაღაცა მოზღოვება.
გზნობა და ასე შემდეგ. გოტა, ბევრი დრო არ დაგვჭირდა ბოლოს კიდევ ერთი და ამით დავასრულოთ ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმის განხილვის დაპაუზებას თუ გადადებას როგორ უყურებთ ახლა ეს გითხარით. აი დავით უსხაშვილი იყო სხვა შორის გუშინ ჩვენი სტუმარი, რომელიც ხას უსვამს, რომ ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმის განხილვის შემოდგომამდე გადადება ვადაში ემთხვევა საქართველოს ხელისუფლების მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელი პრეზიდენტის ადმინისტრაციის გზავნილებს. აი თქვენი დაკვირვებით სასამართლო პროცესების დინამიკა რამდენად შეიცვალა მართლაც მას შემდეგ, რაც ვაშინგტონი და საქართველოს ხელისუფლებას კონკრეტული სიგნალები გამოეგზავნა და აი საბოლოოდ როგორ ფიქრობთ, რისთვის აიღო ეს რამდენიმე დღე, უბრალოდ რამდენიმე თვე შემოდგომამდე პერიოდი ქართული ოცნების ხელისუფლებას? ხო, ის არის, ანუ ჩემი აზრითაც ვთქვათ, ამას იყენებს როგორც პოლიტიკურ ინსტრუმენტს, როგორც ოპოზიციის წინააღმდეგ, ისე საგარეო ურთიერთობებში და ნებისმიერ მომენტში, აი, რამდენი ხანია ისინი საუბრობენ, რომ აი, ოპოზიციის წინააღმდეგს, თქვათ, საკონსტიტუციაში შეიტანეს განაცხადი და ასე შემდეგ. ხო, ეს არის, ვთქვათ, პოლიტიკური იარაღი მათ ხელში, რომ აი ნებისმიერ მომენტში ჩვენ შეგვიძლია რომ ვთქვათ ოპოზიცია გავაუქმოთ და გარდა ამისა ქმნიან დღის წესრიგს, ხო, რომ ანუ აი სხვა რეალურ ნამდვილ შინაარსობრივ საკითხებზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, მაშინ როცა ეს ამბავი ხდება, ხო და ანუ ამას ვერ გავცდით ჩვენ რა, რომ აი წლებია უკვე არის საუბარი, რომ ვთქვათ აი რაღაც ოპოზიციის შევიწროება ხდება და ქართული ოცნებაც ამას ძალიან კარგად იყენებს, ხო და მე მიდის აი ამ დიქოტომიაში ვართ მართლა, რომ აი ქართული ოცნება თუ ვთქვათ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა და ამას საზოგადოების წინააღმდეგაც ძალიან კარგად იყენებს, ხო, იმიტომ რომ თვითონაც იცის, რომ თუ ვთქვათ აი ეს პოლიტიკური ინსტრუმენტიც გამოეცალა ხელიდან, მაშინ ახალი რა იქნება, ხო? ახალი ვთქვათ, არ ვიცი, ისევ ეს deep state და გლობალური ომის პარტია, ამიტომ ქართული ოცნებისთვის კარგი იარაღი არის ეს, ცხადია არის სრულიად უკანონო, სრულიად არასამართლიანი, სრულიად ამორალური და არავისთვის არ არის ცხადია ეს მისაღები, თუმცა ნუ აი ესე თამაშობს რა, რომ აი დღეს ცოტა ხანი გადადებს, მე ვთქვათ, არ ვიცი, სექტემბერში თუ რაღაც შეიცვალა, მე კიდე გადადებს, მაგრამ შემონახული აქვს, რომ რამე თუ მოხდა მაინც თქვათ უკვე ნახოთ როგორ წავა ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმესთან დაკავშირებული პროცესები. დღეს ჩვენ ამით დავასრულოთ. შესაბამისად მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრებისთვის. გოტა ჭანტურია პასუხობდა ჩვენს კითხვებს. დღეს ნიუსრუმი ამით დასრულებულია ჩვენი სამუშაო კვირაც ერთმანეთს ორშაბათიდან შევხვდებით. ნახვამდის.